როგორც დირექტორი, რა პრობლემებს ხედავთ ქართველ ახალგაზრდებში? ვფიქრობ, ძირითადი პრობლემა მაინც წიგნთან მოწყვეტაშია. ანუ ჩვენი ბავშვები, აი როგორც წეღანაც ვისაუბრეთ, ამ ძალიან დიდ საინფორმაციო სივრცეში ჩაიძირნენ. და ისეთი აქტიური მკითხველები აღარ არიან, როგორც მაგალითად ჩვენ ვიყავით. ამისი შედარება რატომ გვჭირდება? შედეგებიდან გამომდინარე. ბევრი ისეთი მომენტია, რომელზედაც შეიძლება ოპონირების სახით მითხრა, რომ თქვენ საერთოდ ეს არ იცოდით და ჩვენ ნახე როგორ ყოჩაღები ვართ. კი, ეს რა თქმა უნდა, ის ურჩევნია მამულსა, მაგრამ რას გვაძლევს წიგნთან კომუნიკაცია? გონების გახსნას, შემოქმედებითი აზროვნების უნარის განვითარებას,.